თქვენ უყურებთ კომუნიკატორს, ჩვენ ვართ პირდაპირ ეთერში და რასაკვირველია, ეს არის ინტერაქტიული პროექტი, შესაბამისად თქვენ გაქვთ საშუალება რომ დაგვიკავშირდეთ მთელი დღის მანძილზე, მთელი საეთერო დღის მანძილზე, ანუ დაახლოებით კიდევ 2 საათი. ჩვენ ტელეფონის ნომერია 24930, ინტერნეტში კომუნიკატორი ჯი უნდა აკრიფოთ იმისათვის რომ გვიხილოთ სხვადასხვა სხვადასხვა კამერებით. ეს არის მე მგონი პირველი გადაცემა რომელიც full HD-ში გადის ეთერში, ანუ მაღალი ხარისხის სიხშირით. თქვენ თუ დიდი ტელევიზორი გაქვთ, შესაბამისად უფრო კარგად გვხედავთ, დეტალურად ხედავთ ჩვენს არაჩვეულებრივ გრიმსაც. კარგი, გუშინ ძალიან საინტერესო, გუშინ და ფაქტიურად ძალიან საინტერესო ღამე იყო, ისტორიული ღამე იყო, მე ვიტყოდი, იმედი მაქვს რომ პოზიტიურად ისტორიული ღამე იყო. ჩვენ მქონდა საშუალება ფაქტიურად მთელი ღამის მანძილზე არ მახსოვს მე მსგავსი სამიტი, ანუ შეკრება მოლაპარაკებების საერთაშორისო, სადაც ასე ინტენსიურად, არ ვიცი, ჩემ პირადი დაკვირვება, ასე ინტენსიურად იყო ჩართული ვებსტრიმი, ანუ პირდაპირი ტრანსლაცია ინტერნეტის მეშვეობით. მე მაქვს აი ახლა მაგალითად მინდა მოგიყვანოთ აი ეს კადრები. ესე იგი, იმ შენობაში მინსკში, სადაც ეს მოლაპარაკებები ტარდებოდა, ჩემი გათვლებით მინიმუმ 8 კამერა იყო ჩართული, რომელიც აი პირდაპირ ტრანსლაციას აი ახლა ეს არის ისეთი მონაკვეთი, რომელსაც თქვა საინფორმაციო გამოშვებები არაჩვენებენ, თუნდაც იმიტომ რომ დააკვირდით რა რაოდენობის დაცვა არის, თან ეს არის რამდენიმე ქვეყნის დაცვა ოპერირებს აი ამ მომენტში. გარშემო უამრავი ხალხი არის, უზარმაზარი დელეგაცია, ეს არის შემოსვლის კადრები. ძალიან საინტერესო ადამიანური ასპექტებიც აქვს, იმიტომ რომ პერიოდულად ხედავთ ამ ლიდერებს, მათ რეაქციებს, ხედავთ თქვათ მათ ქცევებს, თუ როგორ არიან დაჯგუფებულები. მაგალითად აშკარაა რომ მაგალითად სამეული მოდის ერთად და პუტინი ცალკე არის. აი თუნდაც აი ესეთი პროტოკოლური კადრებიც კი აი დააკვირდით როგორ არის გადანაწილებული აქ, როგორ ვინ ვისთან დგას, ძალიან მნიშვნელოვანი ასპექტებია. და ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის რომ ეს არის კარგად ორგანიზებული სტრიმი, რომელიც მოდიოდა პირდაპირ ეთერში. მიუხედავად იმისა, ეხლა თქვენ უყურებთ Russia Today-ის ვერსიას, ეს სტრიმი გადიოდა უკრაინულ არხებზეც პირდაპირ ეთერში. მიუხედავად იმისა, რომ Russia Today პრინციპში პროპაგანდისტური ინგლისურენოვანი რუსული არხია, რომელსაც თავისი რასაკვირველი ფუნქცია აქვს, ამ შემთხვევაში მათ ისინი კომენტარს არ აკეთებდნენ, ეს მიდიოდა პირდაპირ ტრანსლაციაში. და აი დააკვირდით უბრალოდ რაოდენობას, რამდენი ხალხია, რამდენი შეიარაღებული ხალხია გარშემო. ეს არის ერთ-ერთი სასახლე მინსკში. ლუკაშენკო იყო ამ შემთხვევაში მასპინძელი და ძალიან საინტერესო მომენტი იყო, როდესაც ეს ჯგუფი ავიდა უკვე თვითონ ამ მოლაპარაკებების დარბაზში და საკმაოდ დიდი ხნის მანძილზე, სანამ საუბარი დაიწყებოდა, რასაკვირველია საუბარი დახურულ კარს მიღმა ტარდებოდა, მაგრამ დაახლოებით 10 წუთის მანძილზე იყო ესეთი კადრები პირდაპირ, როდესაც ჩვენ ხედავდით ეს ლიდერები ერთმანეთთან როგორი კომუნიკაციაა, თქვათ. ჩემთვის ძალიან ის იყო, ну, გასაკვირი იყო, ლოგიკურად პრინციპში უნდა მცოდნოდა, მაგრამ ის რომ მერკელი რუსულად ლაპარაკობს თურმე, იმიტომ რომ იქ მიესალმა რამდენიმე ადამიანს საკმაოდ ისეთი აქცენტის გარეშე და მე გამახსენდა რომ მერკელი აღმოსავლეთ გერმანიიდან არის და იმას არის ის რომ თავის დროზე რუსულს სწავლობდა ალბათ. ყოველ შემთხვევაში აი ესეთი მსგავსი კადრები ჩვენ მე ყოველ შემთხვევაში მედიაში არ მახსოვს ასე დეტალურად ნაჩვენები და ესე გახსნილად. არ ვიცი ვისი ინიციატივა იყო, ეჭვმეპარება რომ ეს ლუკაშენკოს, შეიძლება ლუკაშენკოს იდეაც ყოფილიყო, იმიტომ რომ ლუკაშენკოს დღეს სჭირდება ძალიან პოზიტიური იმიჯი მსოფლიოში და ყველაზე საინტერესო ის არის რომ ლუკაშენკო აი სწორედ აი ამ მომენტში არის პერსონა ნონ გრატა და ის ფაქტიურად ევროპის ლიდერებთან ერთად ხომთან მასპინძლობს ამას. აი მსგავსი რაღაცა, ეს ყველაფერი თქვენ შეგიძლიათ ინტერნეტშიც ნახოთ, რასაკვირველია ჩვენც გაჩვენებთ. მე მინდა უბრალოდ ყურადღება გავამახვილოთ იმაზე, რომ დღესდღეობით ეს გამჭვირვალეობა არ არის მხოლოდ თქვათ რაღაცა ლოკალური ხასიათის, ასეთი გლობალური ხასიათის შემთხვევებიც მნიშვნელოვანია და ეს ჩვენს გვეხება, ეს არ არის მხოლოდ ისტორია, რომელიც ევროპაზე არის. მე მგონია, რომ ეს ტრანსლაცია თუნდაც იგივე ვებში სწორედ, ანუ ერთ-ერთი გზავნილი გარდა იმისა, რომ გამჭვირვალეობა იყოს, უბრალოდ მაგ ასოციაციის გაჩენაა, რომ შენ ერთგვარად უყურო და გახდე თანამონაწილე და მიხვდე, რომ მარტო კონკრეტული რეგიონის ბედი კი არ წდება. პრინციპში მართლაც ეგრეა, მართლაც მსოფლიოს ძალიან დიდი ნაწილის ბედი წდება, ხო? ანუ ძალიან სერიოზულ თემებზე აქ მოლაპარაკება და მე მგონია, რომ უბრალოდ ეს არის, ხო? როცა შეყველა ნაბიჯს უყურებ, უფრო ისეთი გაცდა დახურულ კარს მიღმა. არა, ძირითადად აი მაგაში მთელი საქმე რომ მიუხედავთ ასეთი გამჭვირვალეობის. მაინც გაქვს მაგის მაინც დახურული ჩვენ ფაქტიურად ამ მომენტამდე არც კი ვიცით რა საბუძე იქნება ხელი მოწერილი. ანუ დეტალები არ ვიცით.
მეორე მომენტია კიდევ რაც არ მიხსენებია, პარალელურად აი ამ გამოსახულებასთან რუსულ არხზე უკრაინელებს გატიშული კონდათ. რუსულ არხზე მიდიოდა ეგრეთ წოდებული ჩეტი, ანუ ყოველს ჰქონდა საშუალება რომ შესულიყო და დაეწერა რაღაც. Ну ак მიდიოდა ну აშკარად მე ეჭიმაქ რომ რაღაცა გარკვეული ქვედანაყოფები მუშაობდნენ აქ ორივე მხრიდან, სადაც ესეთი ინტენსიური პროპაგანდისტული თავისი გინებით და დროშებით და ყველანაირი ტიპის რაღაც მცდელობებით, ანუ რაც შეიძლებოდა ელექტრონულად გაეკეთებინათ, ანუ ყველაფერი მიდიოდა აი ამ სტრიმში და აქ რასაკვირველი უკვე ხედავ თუ როგორ აგირებენ, როგორ მოქმედებენ სხვადასხვა ქვეყნები ინტერნეტში, რამდენად სერიოზულად უდგებიან ამას და მე მინდა გითხრათ, რომ რუსეთი ერთ-ერთი ქვეყანა, რომელიც ძალიან ინტენსიურად მუშაობს ამ დარგში, ანუ ინტერნეტ პროპაგანდაში და მათი ეს ხერხები არ რასაკვირველი მედიაში, იმიტომ რომ არტი ერთ-ერთი მაგალითია იმისი, Russia Today თუ როგორ მუშაობს რუსული მედია პროპაგანდა, იმიტომ რომ ეს არ არის მხოლოდ რუსულენოვანი პროპაგანდა, არამედ არტიზე ჩვენ ხედავთ უცხოელ ექსპერტებს ძალიან ხშირად ვარსკვლავებს ნაწილობრივ ამერიკული ტელეეთერებისა და ისინი მოაუწყებლობენ არა მხოლოდ რუსეთში, მთელ მსოფლიოში და საკმაოდ სერიოზული ტექნოლოგიურად განვითარებული არხია. მოკლედ ძალიან საინტერესო სფეროა, რომელსაც მინდა რომ უბრალოდ დავაკვირდეთ, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ჩვენთვისაც მნიშვნელოვანია, ეს ყველაფერი ჩვენს გვეხება. უპირველეს ყოვლისა ჩვენ ფაქტიურად რიგში მეორე ვართ. კი. ამიტომ უნდა დავაკვირდეთ რა ხდება და უნდა ვიყოთ ინფორმირებულები. დიდი მადლობა ყურადღებისათვის.